ამბობენ მონასტრის დაუხვია და ერთი თვითონ დაიხალა ეტყობა, მაგრამ არ ვიცი წაიყვანა სასწრაფოდ და გადარჩება თუ არა, ეს არავინ არ ვიცით რა იქნება. როგორი ურთიერთობა ჰქონდათ ცოლ-ქმარს? მე მგონი არ აქონდათ მაგათ ბოლო დროს ურთიერთობა, იმიტომ რომ ვიცი რომ გაცილებულები იყვნენ მე. რამდენი წელია? არა, ეგ არ ვიცი ნამდვილად. და არ ვიცი, ეს კაცი იყო ჩამოსული, ეს ბიჭი ჩამოსული იყო. ეხლა შვილთან მოვიდა სანახავად ალბათ, რა ვიცი, მე შვილთან, შვილებთან აქვს ურთიერთობა. შვილებთან ჩამოვიდა. ეს კაცი სადაურია სათუშავს. ბილისელია, რეზოღუნდ, გვარი არ ვიცი, ანუ ხარაგვარია. და არაფერი, და ეხლა რომ ჩამოვიდა ეს მეუღლე, რა მოხდა მათ შორის კაცს, მაგრამ არ ვიცი.